სამგოში ნახე 20 ლარი, 15 ლარი, ფასებს შეხედე. აბა რა გაქვს იაფად? თვალების მასაჟორი. აჰა, ჯერ მაგამდე მანქანის მაგიდაფონი. აი ეს რაღის მუშაობს, ხო? კი ბატონო. რაღის ეს? 70 ლარი. 70 ლარი. 20 ლარებში სასროლი დანები. აა, დანების სროლას არა ვარ ჯერ. საათები ძმაო, კი არის მე-13 რაიონი. ლუჩი, რაკეტა. ეს იმინა ორიგინალია. რაკეტა, კამანდირსკები. აი მიახლოებით რაღისა ესენი? აი კამანდირსკები 120 ლარებით. ნაღდი რუსული კამანდირსკი. კი ბატონო, ლუჩი 200 ლარი. იდეალში სულ ახალი. ეს პაზალო დგა თუ რა? კი, აუ 12 არის პლუს 5-ზე. კარტიე ძმაო. ეს იმინა ნაღდი და მოოქროებული. კი ბატონო, კი ბატონო. ტელეფონები ყველა მუშა აბსოლუტურად. 150 ლარებში, 628-ზე. ხო, ეს რომელია, რა მოდელია? ეგ არის ევროპული ტელეფონი, არის სხვათა შორის კაი ტელეფონია. ეს ჰონორი. თან ბრონი გვერდიდან რო არ უყურებენ, ის ბრონიც აქვს, ნახე რა. არ გიყურებენ რას აკეთებენ, რას ამერიკული ეს ლენონებია, ხო? სუფთა ორიგინალი ამერიკული აჭკები, რეიბანები არის, პოლაროიდები, სუფთა ამერიკული ორიგინალები. და რა Nokia. ეს აი ეს არის Nokia, სად ისენი აჭკები არის, იდეალურები აგე, შუშები. აჰა, უამრავი რაღაცაა რა. ორიგინალი. აჰა, ვადრე ტელეფონი, ფოტოაპარატი ძველი რაღაცა. საათები გვაქვს დიდი აჰა, სიახლეები აქ ხოლმე ბადრისთან. აქ აი ეგ პირდაპირა ერეკლის მეველეს დახლების პირველივე დახლებზე არის კოთაში. დანებმა.